ჩვენ მედია ყავს ძალიან მაგარი გოგო, რომელიც დადის პარლამენტში ნერვის უშლის ნაცებს და დავაბარეთ, რომ აბა რა სიტყვიან ნაცები ბატონ ნეკერმანზე და ზოგადად რევოლუციის პერსპექტივაზე და ნეკერმანი ხალხს ახსოვს რაღაცა კარგი გერმანული ჟურნალი მოდებს. ნუ იმაშო. ხო, აკერმანი. აკერმანი, ნეკერმანი, აკერმანი, ბოდიში ბატონ აკერმანს. აკერმანი. გაუშვათ აბა ეს სიუჟეტი. მოინტერესებს ბაკურიანში შეხვედრას აკელმანთან დაკავშირებით თქვენ წესწრებოდი? არა, მე არ ვესწრებოდი. კიდე რა გაინტერესებთ? იყვნენ ოპოზიციიდან არასამთავრობო ორგანიზაციები და ეს თქვენ არ იყავით? ერთი ორი თვე ამაზე აპირებთ, რომ სიუჟეტები აკეთოთ, ცოტა კომიკური ხო არ არის უკვე? არა, ქალბატონო სალომე, ყოველთვის ცნობილი არის ეს ადამიანი, რომელ ქვეყანაში ჩადის, ძირითადად სახავენ იმ გეგმას, რომ დიახ, რევოლუცია და ოპოზიცია გეგმავს რევოლუციას. რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, აბა. და რამდენჯერმე იყო ამის მცდელობა და არ გამოვიდა და ეხლა აქვს შანსები აპოზიციაში. რაღაცნაირად ხოლმე კომიკურები ხართ, იცი? ძალიან და შევდივარ თქვენ მსხმობარობაში, თუ პატერს ჩემ საკუთარ პროფესიას. ალბათ ძალიან რთულია, რომ ესეთ კომიკურად. ქალბატონო თაკომ განაცხადა, რომ ქალბატონი თაკო ვინ არის? თაკო ჩარკვიანმა განაცხადა, რომ ოპოზიცია ასეთი სუსტი არასდროს ყოფილა და კარგი იქნება თუ ისევ გავერთიანდებით. თქვენ როგორ? მე რა უნდა ვიფიქროთ? ჩვენ გვაქვს ჩვენი პარტია და ჩვენი პარტიის ფარგლებში გვაქვს ჩვენი სამოქმედო გეგმა. სხვებზე ვერაფერს ვერ გეტყვით. მადლობთ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ოპოზიცია ისევ ძლიერია? ხან ვიცით რა, რაღაც ძალიან მეწოდებით, ძალიან მართლა თქოს გამარობა შევდივარ, როგორი მძიმე სამუშაოა. აკერმანი სადაც იყო ჩამოსული? არა, მე სათხილამ რო დავდივარ გუდაურში. ანუ შეხვედრაზე არ იყავით? ბაკურიანში რამე და გუდაურში დავდივარ გითხარით. იქ შეხვედრა იყო ბატონო რომა, სადაც სავარაუდოდ განიხილებოდა გეგმა რევოლუციისა და რა რევოლუციას მართლა აპირებთ? ჯერის მოუძებნოთ საბურავები. კითხათ სადაც გამავლი. პარლამენტის სარდაფში 685 საბურავი. არა, 777, 777. ანუ აპირებთ მე რევოლუციას. ჯერ საბურავებს ვიპოვით და მე გეტყვით. და შანსია აქვს ოპოზიციას, როგორ ფიქრობთ? აქამდე რამდენჯერაც იყო მცდელობა არ გამოვიდა და. რის შანსი? რომ რევოლუცია მოახდინოს ქვეყანაში. ანუ 6-4 რომ მოიგოს? და დაამხოს არსებული ხელისუფლება. ხელისუფლება დამხობილია ისდაც. რომელია თქვენი ტელევიზია? პოსტივი. აჰ, პოსტივი, მე დაჯარმებული მყავხარ, კაცო. ერთი თვე არ გელაპარაკებით, ესე გამოვიდა, ორი კვირა გავიდა. 14 დღეში მომაკითხეთ. როგორ ვერ გიცანით? 14 დღეში და გიპასუხებთ. მათ შორის რევოლუციურ სქემას ჩამოგიყალიბებთ ძალიან კარგად. ბატონო, ერთ კითხვას დაგიწყოთ, თუ შეიძლება. ბაკურიანში შეხვედრას თქვენ წესწრებოდით ბატონო აკა, სადაც სავარაუდოდ რევოლუციის გეგმას განიხილავდა ოპოზიცია და არასამთავრობოები? ბატონო აკა, რა? რამდენი რომ გითხრათ, პოსტი ვისთან არ თანამშრომლობთ? გონია რომ არის მეტი. იყავით ბაკურიანში თქვენს? კი, თქვენ მოყვავით ბატონო აკა, იქნებ გვიპასუხოთ. მე თქვენთან არ თანამშრომლობ, ჩემი პოზიციაა. შეიძლება რა პირდა თქვენ ტელევიზიაზე? ბატო, ბატო. ტელევიზიის ხელმძღვანელი. არ იყავით ბაკურიანში? მედია, ოცნების წარმომადგენლები ხართ. კიდე ერთხელ გიყავით. ანუ ხოდ ოპოზიციურ მედიასთან? მე სიმართლე გითხრა, მეტ ტიპს ველოდი, მაგრამ არ არიან, არ ისინი ხარისხობრივად იყვნენ ძალიან მაგრები. არა, გოციძე იმენოიდებელია რა. იმიტომ რომ ამხელა მიკროფონი უჭირავს გოგოს. ნაკინი არ დაგეწოწოს. ბიჭ, გვიან გაახსენდა ეს. არა, ამხელა მიკროფონი უჭირავს გოგოს. გვიან გაახსენდა რომ სანქცირებული მყავსო და არ უნდა. არა, საიდან ახლა? არა, მე იმაზე უფრო ვიკაიფე, როგორია რომ ის ლოგოიანი მიკროფონი მიერ ესეთი ინდივიდუალური სანქცირება რაღაცა მნიშვნელოვანია. მე მარტო გვარამია ეგრე რო დარბის. სხვა შორის აკომინაშვილი მე გარკვეული ესეთი საკმაოდ რესპექტაბელურ წყაროები დავიცი. და რაც უნდა დაიწყო მოყოლა. უეჭველი რო არის ნაცების ლოკომოტივი, ანუ ინტელექტუალური გენერატორია რა ჩვეულებრივი. ყველა სერიოზულ მას რა ქვია, წერილს ეგ წერს, შეხვდები პროსტა
რა გაბანკროტებულია ნაციონალურ მოძრაობაში. შენ პროსტა ხვდები ინტელექტის კოეფიციენტი რამდენია, რომ აკო მინაშვილი არის სოკრატე იმასთან შედარებით. ხვდები პროსტა სად არია? მესმის, მაგრამ მე მეგობრებო, უბრალოდ არსებით საკითხებს მინდა. აბა ხაბეში თუ დააწერინებენ ახლა. ერთი ორი თუ არსებით. მოიცადეთ სანამ მეს განხილვას მორჩეთ ბარემ და არ მინდა რომ გამოტოვოთ ქალბატონის ამადაშვილი. რომელიც მე მეგონა რომ უკეთეს პერფორმანსი ექნებოდა, იმიტომ რომ ანუ ეს აბზუება უკვე აი ყველაზე დრო მორჭმული ილეთი არის. ჩვენი პარტია გვაქვს, დიდი ხანია იმ პარტიაშია და დიდი ხანია ნაცებთან არ არის. ემბრიონობიდან. კი, კი. და ეს პარტია ყველაზე ღვაწლმოსილი და მე არ მეგონა რომ სამადაშვილი სხვა ადამიანის მისამართით იტყოდა და საწოდავს. არა, იტყოდა რომ ალბათ მას როგორც ხვენია, ის ფიქრობს რომ მას როგორც ხვენია რომ ამას აკეთებს. როდესაც ჩვენ გვაქვს მოსმენი საალუმე სამადაშვილისვე პირით, რომ მას იმდენად ხვენია ის რა პოლიტიკურ პარტიაშიც არის, რა ინტერესებსაც ატარებს, ვის გვერდითაც უწევს ყოფნა. უბრალოდ მას რომ გააჩნდეს რაიმე სხვა გამოცდილება, უნარი და საქმე, ის წავიდოდა აუცილებლად. ხო, მაგრამ ხო გააკეთა მერე ქმედითი ნაბიჯები ხო გადადგა და გაიაზი უკნიაზი? აი ის და მეგობრებო, მე გაიმიჯნა იმ პარტიას. თემას არ ავსდეთ რა. აკერმანი, აკერმანის თემა არ არის ეს სახუმარო. ეს იყო საიდუნო შეხვედრა და გაბაზდა უბრალოდ და აი ბაღლინჯოს რო თიცმი აჭერდა, რო ფარტხალებს და ნუ გარდაუვალია რო ბაღლინჯო გაისრისება. დაახლოებით ესეთი მომიტევეთ ნატურალიზმისთვის და ესეთ შედარება მომივიდა თავში, როცა მათ აწვევი აკერმანზე. ეხა აკერმანის кейსი რა, კიდევ ერთხელ ხო კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენ მაყურებელს მაშინ ვინ არის ეს ადამიანი და რას წარმოადგენს ეს ადამიანი, ესე იგი სპეციალიზირდება ტირანიების მშვიდობიანი პროტესტით გადაგდების საკითხზე. ეს ერთი რომ თურმე საქართველოში ტირანია, როცა ისე რეალურად ყოველად ობიექტური პარამეტრებით, აი გლობალური დათვლის ინდიკატორები რომ გამოქვეყნდა, ესე იგი ჩვენ დემოკრატიის ინდექსი, მაგალითად კორუფცია, სასამართლო დამოუკიდებლობა, მედიის დამოუკიდებლობა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისტორიული მაქსიმუმი ქონდა შედეგების მხრივ, მაგრამ ეგ იქით იყოს რა. რეალურად აკერმანი ჩამოიყვანეს, ესე იგი ტირანიების დამხობის სპეციალისტი. ოღონდ არა ტირანის დასამხობად, არამედ ტირანმა ჩამოიყვანა, რომ ტირანია დაამყაროს რა, რეალ სურვილი, თორე ხა პრაქტიკულად როგორ განხორციელდება, ჩვენ ვიცით, იმიტომ რაც არ უნდა რეალური, ჯერ რეალური პროტესტი არ არსებობს ესეთი ხალხში. პროტესტი, რა თქმა უნდა, უკმაყოფილება არსებობს, მაგრამ ის სოციალური ბირთვი, რომელიც შემდეგ აკუმულირდება და გარდაიქმნება რევოლუციურ ბირთვად, ესეთი რამე არ არსებობს. მაგრამ ვთქვათ და დაუშვათ, აი რომელიმე ადგილას არსებობდეს, სადაც ნაცები ერთვებიან საქმეში, მართლა ჭეშმარიტად საპროტესტო თემაც კი უკანა პლანზე გადადის, იმიტომ რომ მანიაკები, მწვალებლები და ველურები მოდიან წინ. მე მისმიერ შემთხვევაში გური უნდა შევთანხმდეთ, რომ ჩვენი ვალია ყველა თემას აზიანებს, თვითონ დაზიანებული ტიპები. ჩვენი ვალია, ჩემი, შენი, აგერ ბაჭოზი, ჩვენი ტელევიზიის და არა მარტო, მაგრამ მაინც ჩვენს თავზე პირველად ჩვენს თავზე ვიტყვი, არის ესეთი შემაშფოთებელი სიგნალები, როგორიც არის ფერადი რევოლუციისთვის მზადება, აკერმანი იქნება თუ კი ბატონო, აკერმანი იქნება, აკერმანი მზის შუქი დავანახოთ, აი ამ რაღაც ფარულ მოლაპარაკებებს შეხოდრეს მზადებას და დეზინფექცია ჩაუტარდეს. არ ჯერ რა უფლება აქვთ, იმიტომ რომ აგერ ბათუმის არჩევნებმა ჩვენა რო ქართულმა ოცნებამ აიღო 70% და ნაციონალურ მოძრაობამ აიღო 30, ხო? ეს ერთი, მერე მეორე. გარდა ამისა, ეს ხო იმის იდეალური ილუსტრაცია, რომ ხალხს ნაციონალურ მოძრა ძალიან არ უნდა, იმიტომ რომ ბათუმი პრობლემური ეს იყო რა ადგილი ჩვენთვის რეალურად. და ამას დამატებული, ახლა ჩვენ რო სოციოლოგიურ გამოკითხვას ჩავდოთ, რამდენ პროცენტს უნდა ადამიანებს რევოლუცია? აბსოლუტურ უმრავლესობას არ უნდა. ეს არის ძალადობა და მწვალებლობა. რა კითხვა მინდა იცი დაგისვა? განეიტრალდა ძალიან ეფექტურად თავდასხმა ქართულ ოცნებაზე, რომ ის რუსეთის საქმეს აკეთებს და ანტიუკრაინული, აი ამ ვიზიტით კიევსა და ბუჩაში, საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტით, ეს საკითხები განეიტრალდა და რა თქმა უნდა და სისხლს შარდავენ რადიკალური ოპოზიციის და განეიტრალდა. იცი რა არის შავა, მე მგულიდა რომ ასე არის, ნაცების გარდა რაციონალურად მოაზროვნე, ისე ასე ვთვლიდა რომ ეს არ არსებობდა. მე გულისხმობ რომ
თავად უკრაინაში განიტრავდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, იმიტომ რომ უკრაინიდან მოდიოდა ძალიან ცუდი სიგნალები, წნეხიც კი იყო, განცხადებას მოსდებდა, ახლა ეს განეიტრალდა თქო, მაგათ პარ ფიქრი აკაურებს. არა, არა, აკაურების იმას ნაცების და გვარამი ხონახი რა დაწერა. სტეპან ჩუკიო ვინარიო კაცო რა დასამდგომარეო რა არის ხარახამიას შეხვდაო? ხო, არახამია, ხო, მართველი პარტიის ლიდერი, ხო? ხო, არა, მე უბრალოდ მისკმა მინდა რომ იქიდან ძალიან ძლავრი ნაკადით მოდიოდა მაპროვოცირებელი ქმედებები არამეგობრული უკრაინის თავრობის და ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენლის, მაგრამ ამ ვიზიტით ეს ჩემი აზრით განეიტრალდა და ძალიან კარგი. ეს ამბავი ჩაუვარდათ, ნუ ეს ნეკერმანი თუ აკერმანი, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვიზავთ რომ ყველაფერი გაიგო, თვითფასო ტელემაყურებლო და არც გამოვიდეს, საერთოდ არც კი იფიქრონ ამაზე და გავიმარჯვებთ აქაც, როგორც ბერჯერ დაგვიმარცხებია, რა სტადიაზე არის ოპოზიცია შენი აზრით? და მე აკერმანი დავიწყებ, იმიტომ რომ ანუ აკერმანის საკითხი ეს არ არის, ჩვენ არ ვაწარმოებთ გამოძიებას, ფაქტობრივად დადასტურებული არის და რამდა დადასტურა თან. ისევ ნაცების სიბრიყვე და მოუთმენლობა, რაც მიშამ გააკეთა. რო ჩამოვიდა და ეგრევე რო ლაივის გადაღება დაიწყო. ანუ მშვენიერად დადო ამასთან ერთად ფოტო. ანუ ტიპმა ისიც ვერ მოეთმინა რომ არ ემარიაჟა. მიიყავდა ჩამოყვანილი და რა თემაზე იყრიბებოდნენ. ანუ რა თემაზე იყრიბებოდნენ ეგ არ თქვა რა თქმა უნდა, მაგრამ ვის გვერდითაც იყო, შემდეგ უკვე გასაგები გახდა ყველაფერი. ანუ ეს ფაქტობრივი მოცემულობა არის, რომ ეს რეალურად ეს ფარული შეხვედრა ამ ადამიანთან შეხვდა და ამ მიზნით მოხდა ეს შეხვედრა. შედეგი ნაცნობ მოძრაობას იქ დამწრე ვინც იყო ყოველას სურს ის, რომ ხელისუფლება შეცვალოს რევოლუციური სცენარით და ისევ დააბრუნოს მიხეილ სააკაშვილი. ამისი საჭიროება გაჩნდა, იმიტომ რომ შენ ახსენე ბათუმის არჩევნები, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი არის. ამის საჭიროება გაჩნდა, იმიტომ რომ მიშას ჩამოსვლა, მიშას აკოფნამ, მიშას აქ ისტერიამ, მიშას ირგვლივ აქ აგორებულმა მედია ისტერიამ კვლავ ვერ შეძლო ხალხის ან ქუჩაში გამოყვანა, ან ხალხის ხელისუფლების ან ნეგატიურად განწყობა. ანუ ის რომ მაგალითად ომის დაწყების პირველი დღიდან მთელი ოპოზიციური მედია სამივე საშუალება ცდილობს რომ ამ ომში როგორმე დამნაშავედ თითქოს გამოაცხადოს ხელისუფლება რუსეთს ხარდამჭერის იარლიყი მიაკეროს, ანუ ესეც სენსიტიური და ყოველასთვის ემოციურად გაზიარებადი საკითხი რაც არის, მაგაზე პროვოცირება მოახდინოს და როგორმე შეძლოს ის რომ ხელისუფლებას ამ საკითხში მიაკეროს რუსული მხარის ხარდაჭერა, ანუ ესეც ჩავარდა. ანუ აღარ არსებობს თითქოს საკითხი, რომელზეც შეიძლება რომ ნაციონალურ მოძრაობას კვლავ გააჩნდეს იმის ილუზია, იმიტომ რომ მანამდეც ეს ყველაფერი ილუზია იყო, რომ ჩვენ შევძლებთ ახალი შეცვლას, ისევ ჩვენი მობრუნება. ახალი თემის სამყაროს. ანუ არჩევნებში უკვე მრავალ ამის ათეულამდე ავიდა ეს რიცხვი, სადაც დაწყებით. აი, მაშინ მე შემოგვიდრუნებთ ორივე და ერთადერთი დარჩა ის, რომ ანუ ეს რევოლუციურ სცენები რაც ჩვენ ჰქონდა და ვიცოდით და ვერაფერს ვეღარ შევით, აბა იქნებ ახლა ამ აკერმანის სცენარით იქნებ რაღაცა. ნახე, მოდი ახლა რეალურად შევხედოთ საკითხს. როდესაც შენ ხარ პოლიტიკური ჯგუფი, რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკურ ჯგუფს მიზანი აქვს, რომ მოვიდეს სათავეში, შეცვალოს ხელისუფლება და თუ ის არ არის სათავეში და რაღაცა კმენდება. ხელისუფლების შეცვლის ორი გზა არსებობს. ერთი არის დემოკრატიული წესით არჩევნებით და მეორე რევოლუციით, ხო? მივედით იმ დასკვნამდე, რომ ნაციონალურ მოძრაობას და არა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას, ზოგადად გაერთიანებულ ოპოზიციას არც ერთი აქედან აღარ შეუძლია. მონაკვეთი არ არის მისი, ხო? რეალურად რევოლუციაში ყველანაირი ვარიაცია სცადეს, ყველანაირი თეორიული შანსი ამოწურეს და ნუ დემოკრატიული წესი თქო საუბარი ზედმეტია. ახლა მე გეკითხებით, ანუ ეს მაშინ ჯერათ რომ კიდე გამოჩნდება რაღაცა პერსპექტივა და ჰორიზონტს მიღმა რაღაცა ნიშანწყალი იქნება, თუ მოქმედებენ ინსტინქტურად და მხოლოდ მიშას დავალებით, მაგრამ მიშას мотиваცია რაღა? აა, მე მგონი რომ თვითგადარჩენა? მე მგონი რომ ყველაფერში დამნაშავე ჩვენ ამაზე გვისაუბრია და განვიხილოთ კიდეც არის ეგრეთ წოდებული ბაბლების საბნის ბუშტები. საქართველოს მოსახლეობის გარკვეულ ჯგუფებს არ აქვთ
რეალობაზე სწორი წარმოდგენა, ადეკვატური და აბსოლუტური. ისინი აი Facebook-ის პრინციპით ცხოვრობენ. Facebook-ს აქვს მეგობრებო ესეთი წესი, ესეთი შიდა განაწესი, რომ რა პოსტებსაც კითხულობ, რა ვიდეოებსაც უყურებ, Facebook-ის ჭვიანი სარკისებრი რეალობა, ჭვიანი ალგორითმი ხდება რა გევასება და იმას გილაგებს პირველად რომ დაინახო, რომ მიეჩიო ამას Facebook-ს, რომ მიეჯაჭო. დაახლოებით ესეთი პრინციპით მოქმედებს ნაცების და ნაცებთან მიტმასნილი ტიპების სამყაროც. იმიტომ რომ როგორი ან შენ მინდა თქვა რომ ამ ბაბლებში არ თანხმდებიან იმაზე რომ რევოლუციის ყველა გზა არის და არ თანხმდებიან იმაზე რომ ელექტორალურად შეიძლება. აი ახლა უყური ამ ბაბლებში აქვთ განცდა რომ მოსახლეობის უმრავლესობა არ უჭერს ქართულ ოცნებას ხარს და ბოლო არჩევნების მაგალითი მოვყავთ რომ 48% აიღო ქართულ მოცნებამ და ანუ 52 არის წინამდები რაც რა თქმა უნდა ესე არ არის იმიტომ რომ იქ იმდენი ჩაშლა შეიძლება და ესე უხეშად ისე არ შეიძლება აღება ელემენტარული სოციოლოგიური ცოდნაც რომ გაქვს ამას დაგიმტკიცებს ნებისმიერ და რამოდენიმე პარტია დაემატება რომელზეც ჯერ ვლაპარაკობთა იმერე შეიძლება რეალურად რომ არ მოსწონს ქართული ოცნება რამდენად მზად არის ის რევოლუციო გარდაქმნას ეგ ხომ საერთოდ საკვლევის საგანია და ნუ ამ შორს მივდივართ მერე ბათ აქვს თვალი დაბნელებული fake mediit, იმიტომ რომ უყურებენ ამ fake medias და კი მათ შორის ნაკლებად დაზომბებულია, ამჩნევენ რომ ულგარულია, ამჩნევენ რომ შეცდომებია, ტყუილებია, მაგრამ რაღაცა მართალი ხო არის? ანუ სიმართლის მართვალი ხა რასაც მეუბნებიან, იმაში ხო არის და არ არის სინამდვილეში, მაგრამ ნუ ეგრე გონიათ და ამიტომ ისინი ცხოვრობენ აი ამ საპნის ბუშში და შესაბამისად ყველა საბრალებენ წარუმატებლობას საკუთარი თავის გარდა.